მიმდინარე საკითხებში ასევე ჩვენ მოუსმენთ თამილა დოლიძეს. სამწუხაროდ არ მახსოვს თამილას სტატუსი რადიოში, საინფორმაციო სამსახურის უფროსი არ ახალი ამბების სამსახურის ტელევიზიისა და რადიოს ახალი ამბების სამსახურის უფროსის მოადგილე რადიოსა და ვების მიმართულებით. ხო. ამ შემთხვევაში რადიოს საინფორმაციო უფროსს. მოკლედ. მოგესალმებით და მე მქონდა შიდა საუბრები თქვა გიორგისთანაც მქონდა, მართველთა საბჭოზე გამოვედი, იქაც მქონდა საუბარი და ყოველდღიურ რეჟიმში ვსაუბრობ ამ თემაზე. იმის საბაბი, მიზეზი იმისი თუ რატო მოვედი მე დღეს აქ არის ის, რომ მე ძალიან უკმაყოფილო ვარ იმ მონიტორინგის შედეგებით, რაც დადო ინტერნიუსმა. ნუ ტელევიზია მონიტორინგს უკეთებს ქარტია ჩვენ ინტერნიუსი, ანუ ყველა რადიოს. თუ ერთი თვის წინ თქვათ, ჩვენი მონიტორინგის შედეგები იყო ნეიტრალური და იყო მიუკერძოებელი და იყო ნუ საკმაოდ კარგი იყო ეს შედეგები, ამ ბოლო მონაცემები ჩვენ ამდულად ვერ დავიკვეხნით და მე ვთვლი, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენც ძალიან დიდი უკმაყოფილება ნიშნავს თვითონ ამ კვლევის შედეგების მიმართ ხართ შედეგები. არანაირად არ უცხადებ უნდობლობას, როგორ გეკადრებათ პირიქით. ძალიან კარგია, რომ დაიდო ეს. უნდა თქვა, რომ აი მე მივესალმები კარბონი თამილას აი პოზიციი უკვე დაგაცნობთ, რომ გახსნობას, რომ შეწუხებულია იმ შედეგებით. აი წინა ჩვენ რაც განხილვა ქონდა სამწუხაროდ ერთი წუთითაც არ ფიქროთ, რომ უნდობლობას უცხადებ, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვათ მათი აზრის მოსმენა და რამდენი წელია ვარ ჟურნალისტიკაში და ნამდვილად ვიცი, როგორ კეთდება მიკერძოებული და მიუკერძოებელი ახალი ამბები. ყველანაირად ვცდილობთ, რომ ვიმუშაოთ ისე, როგორც არის საჭირო, მაგრამ გაერთიანდა ნიუსრუმი. რაში გამოიხატება ნიუსრუმის გაერთიანება? მხოლოდ ხმების გამოგზავნაში და მხოლოდ ტექსტების გამოგზავნაში, ანუ სარედაქციო მუშაობა ფაქტობრივად არის მკვდარი. ერთმნიშვნელოვნად შემიძლია ვთქვა, იმ დროს მით უმეტეს, როდესაც ერთი თვით წასულიყო ჩვენი ერთადერთი რეპორტიორის შვებულებაში, ჩვენ არ ქონდა თქვათ რაღაც რეპორტაჟებზე გასვლის საშუალება და ჩვენს მიერ გაკეთებულ მასალას ვერ ვაძლევდით ეთერში, ნუ ხანდახან შეიძლება წერდით ვიღაცას ტელეფონით. სხვა დანარჩენ შემთხვევაში, როცა გაქვს 11 ან 12 საინფორმაციო გამოშვება და ყოველ წუთიერად გიწევს ახალი ამბების, ნუ კონტროლი რა უნდა გააკეთო და იღებ მხოლოდ იმ მასალას, რაც გადის ტელევიზიაში, მე მიმაჩნია, რომ ეს არის არასწორი. მე ვფიქრობ, რომ არასწორად დაიგეგმა ზოგადად საინფორმაციოების გაერთიანება. ეს არის ჩემი სუბიექტური აზრი. მე არ ვახვევ ამ აზრს არავის თავს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ასე არჩევნების წინ საინფორმაციო სამსახური არ უნდა მუშაობდეს. მე მართალთა ხდომაზე მოვითხოვე, რომ გამათავისუფლონ დაკავებული თანამდებობიდან, იმიტომ რომ მე ახლა ძალიან ცოტა უხერხული ნათქვამია, თამომწონე ჟურნალისტი ვარ და ვიცნობ საქართველოს მასშტაბით თითქმის ყველა რადიოში, ტელევიზიაში თუ არა ჟურნალისტებს და მე არ მომწონს, როდესაც იმ რადიოს საინფორმაციოს, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, აქვს ასეთი შედეგები. მე მრცხვენია იმათ წინაც. პირველ რიგში მრცხვენია ჩემი თქვათ მსმენელის წინაშე რაღაცები, ხო? Ну, არ ვიცი მე, ალბათ უნდა იფიქროთ იმაზე, როგორ შეიცვალოს ეს მოცემულობა. მე რომ მყავდეს ამ წუთას რომ მყავდეს 4 რეპორტიორი, ხო? 4 რეპორტიორი და პლუს 1 პროდიუსერი. კარგით, წაკითხვას სამი წამყვანი ყავს, მეც წავიკითხავ, არ არის პრობლემა, მეც გავდივარ სიუჟეტებზე, ეს ზოგადად არ არის პრობლემა, მაგრამ რა არის, იცით, როდესაც ინფორმაცია არის 200 დღის განმავლობაში და შენაკეთებ ერთ ანორს, ეს არის ზღვაში წვეთი მიკერძოებასთან დაკავშირებით. არ ვიცი ახლა, იქნებ არ მე თანხმებით თქვენ, მაგრამ ამ კვლევაში წერია, რომ პოლარიზებული არ არის აჭარის რადიო საინფორმაციო სამსახური, ანუ მხოლოდ ერთ პარტიაზე ან ორ პარტიაზე არ ხდება ხოლმე აქცენტები და ეს ჩემი აზრით არის მნიშვნელოვანი და კარგია ერთის მიხედვით შეგვიძლია რომ ვცდილობთ მოკითხვა. კიდე ის რომ ცესკოს და უსკოს საქმიანობის შესახებ ხშირად ხდება ხოლმე, მაგრამ ერთი მომენტი რომელიც აქ ამ კვლევაში არის ხაზგასმული არის ის, რომ
დადებით ტონში. დადებით ტონში კი არა, რაც რაზედაც თქვენ ლაპარაკობთ კალოდონთან, მაგრამ არის ნიშანდობლივი და საინტერესო ის, რომ რაზედაც თქვენ ხას უსვამთ, არის ის, რომ არ ისმება კითხვები და არ ხდება რეპორტაჟები. დიახ, აქეთკენ მივდიოდი. აქედან გამომდინარე. დიახ, აქეთკენ მივდიოდი. დიახ, აქეთ მივდიოდი. მე რომ ყავდეს 4 რეპორტიორი, მე დღეში მინიმუმ 3 რეპორტაჟს მაინც გავაკეთებდი, თქვათ, ერთი გააკეთებდა ნიუსებს და სამი იმუშავებდა თავარ თემებზე, ხო? და არჩევნები მოდის და თქვათ, შეიძლება 10 პარტიას თუ ვერ გავაკეთებდი, დღეს გავაკეთებდი 5 პარტიაზე რაღაცას, ხო, გავაკეთებდი კიდე 5 პარტიაზე, ზე გავაკეთებდი კიდე 5 პარტიაზე, მერე გავაკეთებდი მაჟორიტარებზე. ახლა მე კი არ ყვები შინაარს როგორ გავაკეთებდი. მე ზოგადად ვშლი მოცემულობას, რაც გავაკეთებდი, ხო? აუცილებლად გავაკეთებდი მთავარ გამოშვებას, ანალიტიკურს, მოწვეულის სტუმრით, რისი შესაძლებლობას დღეს არ გვაქვს. მე შიდა საუბრების დროს ითქვა, რომ შესაძლებელია თქვა თქვენ დაждდეთ და გააკეთოთ და იცით რა, მე არ მაქვს იმის დრო, რომ თავარ საინფორმაციო გამოშვებაზე დავждდე. საქმე ვინაკეთოს მაშინ? საქმის გამკეთდა ჩვენ ყველანი, აი თუ გჯერათ, ამდენი ადამიანი მუშაობთ, ხო? სმენობით მოდის, მოდიან წამყვანები და სმენობით მოდიან ისინი პროდიუსერები, ხო? ცვლობით. დიახ, და ჩვენ ყველანი ვართ. შეიძლება თიკო იყოს პროდიუსერი და მე ვიყო რეპორტიორი, შეიძლება ხათუნა იყოს რეპორტიორი და მე ვიყო წამყვანი, შეიძლება გურანდა იყოს ჟურნალისტი და მე ვიყო იმ წუთას თქვა სტუდიაში დავდე. ასეთი რამეებიც არსებობს, იმიტომ რომ ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ რაღაცეები გამოვიყენოთ, მაგრამ ამ მოცემულობით არ გამოდის არანაირად. ვინაიდან მე ვერანაირად ვერ შევეწინააღმდეგები მართველთა საბჭოს გადაწყვეტილებას გაერთიანდეს ერთიანი ნიუსრუმის გაერთიანების მე მიდღეს რომ პროგრესულად მოაზროვნე ადამიანი არა, პროგრესულად მოაზროვნეც ვარ და რეალისტიც ვარ და ვინაიდან ვარ რეალისტი და ვინაიდან აჭარაში ხა ცოტა უხერხულ რამეს ვიტყვი, ვარ ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც დიდი ხანი ამუშავებს რადიო საინფორმაციოში და იქნებ, როდესაც წერ რაიმე გეგმას, მეც უნდა მკითხო, იმიტომ რომ მე ყველაზე კარგად ვიცი რადიოში საზოგადოებრივში როგორ მუშაობს საინფორმაციო სამსახური, იქნებ მეც მკითხო, რჩევადა და ხალხი მეკითხება და გადაწყვეტილებებს იღებ და საერთოდ არ კითხულობთ რა და როგორ, ხო? არ კითხულობს არავინ რა და როგორ. ძალიან გული მწყდება, ამიტომ მე ხმამაღლა ვაცხადებ არჩევნების წინ. მე არ მინდა ამ პოზიციაზე მუშაობა. ძალიან გთხოვთ, გადამიყვანეთ ჩვეულებრივ პროდიუსერად, იმიტომ რომ აღარ შემიძლია რა, არ მინდა მე კიდე მომავალი თვის დაიდება მონიტორინგის შედეგები, ისე ვიქნება იქ ლაპარაკი იმაზე, რომ არ იცმება, ვინ უნდა დასვას კითხვები? ვინ? აი მითხარით, ვინ უნდა დასვას კითხვები? სად უნდა დასვას კითხვები? სიუჟეტებზე ვერ გავდივართ. ნაციონალურ მოძრაობას დღეს ბრიფინგი ქონდა. ვერ გავედით, იმიტომ რომ თიკო წასული იყო სულ სხვაგან. ჩაწერეთ ტელეფონით, მაგრამ ტელეფონით ჩაწერილში იმდენ ინფორმაციას ხო ვერ გაიგებ, რასაც ბრიფინგზე მიხვალ და გაიგებ, ხო? გასხოვებული იყო ტელევიზიის და ჩვენი ინფორმაციები. მე რაღაც შევაკოწიწეთ, მე ჩავწერეთ თქვათ საალკო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ციალა შარაძე, ხო? იცით რა, ასე მოწყვეტით კეთება ახალი ამბების არაკომფორტულია. და მე ეს არ მომწონს და მე არ მინდა ასეთი ამბების კეთება. რა ვიცი, არ მინდა. კი, კარგია, მუშაობ, თქვა თვილოთახში ზიხარ, რაღაც, მაგრამ ეს არ არის თავარი თურმე. ესეც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია, როდესაც მუშაობ, თქვა საზოგადოებრივ მაუწყებელზე, როცა ხარ ჟურნალისტი, მაგრამ მხოლოდ სამუშაო პირობების შექმნა არნიშნავს შინაარსის შექმნას. მე მინდა სარედაქციო პოლიტიკა იმართებოდეს გუნდში და რეპორტიორები, რომლებსაც მე მიმცემ დავალებას, თქვათ, აკეთებდნენ ისეთ ნიუსებს, ჩვენ მე ვიცი, ახლა შინაგანი ცენზურა ყველას აქვს. დედას რო არ უნდა შეაგინო ეთერში, ახლა ყველა მიცის ამის შესახებ, ხო? მაგრამ ნუ დაუკმაყოფილებლობის გრძნობა მაქვს იმით, რასაც ვაკეთებთ. ძალიან დიდი დაუკმაყოფილებლობის გრძნობა მაქვს და არ ვიცი, მხოლოდ ხმის ჩაყრა და აი მაგალითად მომენტს მოგიყვებით. 12 საათიან საინფორმაციოს ვაკეთებ. პირველი საინფორმაციო გადის ეთერში. ხო, იწება სირბილი. საკითხავია ესე, რატომ გადის 12 საათზე და არ არის მე მესმის რომ რესურსები ეს რესურსი როგორც კი დაემატება, არ არის პრობლემა არანაირ. 12 საათზე რა თქმა უნდა არ უნდა იწყებოდეს რადიოში საინფორმაციო. ხო, 12-ზეც არ უნდა იწყებოდეს და ერთი რეპორტიორიც არ უნდა ყავდეს ზოგადად. აი 12-ზე ვაკეთებ, შეიძლება დავასრულო. 12-ზე ვაკეთებ საინფორმაციო გამოშვებას.
ჩვენით ვეძიებთ რაღაც ინფორმაციას, ხო გვაქვს ახლა გვერდი და ვიცით სად რა ხდება. შეიძლება ვთქვათ ერთი ან ორი რამ ჩავწეროთ ჩვენით და მოვამზადოთ. მერე ველოდებით აჭარის პუბლიკში ატვირთვას ხმებისას. ველოდებით, მერე ველოდებით ტექსტონში ატვირთვას ტექსტებისას. შეიძლება ხმა ჩააგდონ 10 წუთით ადრე, შეიძლება ხანდახან 13 წუთით ადრე დავამონტაჟოთ, მაგრამ არა გვაქვს ტექსტი. მერე როცა ჩავარდება ტექსტი 3-4 წუთით ან 2 წუთით ადრე და ხმას უცებ ამას გავასწორებ და ხმას მივაბავ, არ ვიცით ვინ ლაპარაკობს. ანუ ვინ არის რესპონდენტი, მიხდი? რამდენიმე თვე ამაზე არის საუბარი, სწორედ რომ ეს იყოს ორგანიზებული და სინქრონიზებული. არა, ის კარგად იყრება, ისინი კარგად იყრება, ხმები კარგად იყრება, გადასარევად. ხმები კარგად იყრება, ხა რაც იყო. კარგი და ეგ როგორია? ხმები კარგად იყრება. ტექსტი არ არის, იგი არის, ანუ საბოლოო პროდუქტი ეთერში ვერ ხდება. იმათაც რაკნან იმათაც. ჩარტვებთან დაკავშირებით, აი შენი კორესპონდენტები არიან ისინიცო, ჩარტვებთან და 3 საათზე აქ ჩარტვა ირინა წუწუნავას. თქვათ, მაგალითად ვამბობ ირინას, ან ლაშა ველიაძეს და მე მინდა ჩარტვა, იმიტომ რომ მეც მინდა რომ კონდეს, ამბიცია მაქვს რომ კონდეს ის რაღაც ამბავი. ან გეუბნება ან 10 წუთის მერე დამირეკე ან 15 წუთ, მესმის მე იმათ ისინი სატელევიზიო ეთერისთვის ემზადებიან, მე ძალიან მესმის იმათი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ მათ ვთავთ 4-ზე ან 5-ზე და ისიც კი არ ვთავთ ეთერში. ვინაიდან არ არის გამართული ახლა ის რა ქვია ხაზი, ვიწერთ წინასწარ და ისევაზებთ ხალხს ვატყუებთ რომ ეს არის პირდაპირი ჩართვა. ასეთი ამბებიც ხდება. და რა ვიცი, გასაგებია. და იმასთან დაკავშირებით კიდე ვინ რამდენს იცით რა? შეიძლება მე ამ წუთას არ ვქმნიდე პროდუქციას და შენ გაწყობდეს ჩემთვის ასეთი მასალის მოწოდება, იმიტომ რომ ჩემსაც ხელფასი არ მოუმატო, ასე არ არის. ჩვენები ზუსტად იმდენივეს და იმაზე მეც მუშაობენ, იმიტომ რომ ჩვენ 4 გამოშვება არა გვაქვს ეთერში და არა გვაქვს ფოფუნება, გვყავდეს 15 თქვათ ჟურნალისტი. ჩვენს რა ვიცი, აი მე მოგახსენეთ ჩემი გულისტკივილი. მე არ მინდა რომ მომდევნო მონიტორინგის შედეგები იყოს ანალოგიური. ვცდილობ ყველანაირად, მაგრამ აი რა გავაკეთო? მე უნდა წერდე ჩემი ტექსტს, ჩემი ჟურნალისტი უნდა მიწერდეს ტექსტს და იმის მიყ. აი თქვათ მშევალთა საბჭოს ხდომაზე შემოვიდა ჩემი ჟურნალისტი. ნახეთ რა кай ტექსტი მიდებს, რა кай ხმებით. გასაგებია. გიორგის უნდა მომბნაღაც თქვა და ადლობა თან. არა, ეს გათავის ძალიან თო შეიტანოთ ეს, რომ არ მინდა მე ვიყო რაღაც. ეს მე ძალიან მაწუხებს ეს საკითხი. საქმე იმაშია, რომ პირველ რიგში ალბათ დავიწყოთ უნდა იქედან, რომ ამაზე მის დროს შევთანხმდით და ლოგიკურიც იყო. ნუ მე ყოველ შემთხვევაში ასე ვთვლი, რომ რადგან საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია და რადიო არის ერთი სტრუქტურა, შესაბამისად უნდა იყოს ერთი საერთო სარედაქციო პოლიტიკა. ერთი არა, ერთი არა. სარედაქციო პოლიტიკა უნდა განსაზღვრონ. კი ბატონო, არა, გასაგებია, არა, მე გასაგებია. ანუ მე ვამბობ იმას, რომ აი არა, გასაგებია, ერთი წუთი ახლავე გეტყვით. აი მაგალითად დავსვამ კითხვას თამილა, რომელიც მეც მაინტერესებდა, ოღონდ ბოლომდე არ მივიყვანეთ. თქვათ ის, რომ შედარებით ცუდი შედეგი აქვს დღეს რადიოს კლევის მიხედვით. ერთი წუთი ჩვენი აზრით რისი ბრალია? აი ეს რომ დავაკონკრეტოთ. ანუ წამოსული არა რესურსის გამო, მაგრამ მასალა რომელიც მოდის ტელევიზიიდან ამის ბრალია თუ ვერ ვახორციელებთ? რეპორტიორების არ ყოლის ბრალია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვქნით. მაგრამ მასალა რომელიც რაც ტელევიზიაში არის, ის გორდება აქ და ტელევიზიის არო ცუდია და აკმაყოფილებელი. ხო, ამაზეა საუბარი, ანუ ამაზე ვსაუბრობ. ტელევიზიის ცუდია. არა, ამას ამბობს თამილა, რომ მე რომ მქონდეს რესურსი, ანუ კი პასუხისგებლობას უფრო მეც ავიღებ, მეც გავაკეთებ და დაუშვათ ეს ბალანსიაც არის, ეს ასე არ იქნება. მე ვიცი საქმე. ამბობს თამილა, რომ ჩემზე არ არის ეს დამოკიდებული, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი რეპორტიორი მყავს. ახლა მე ამ საქმეებში ძალიან ცუდად ვერკვევი და რაღაცა, მაგრამ რატო არ შეიძლება დავშოთ 3-4 თვე რა, რასაც იყოს 3 იყოს და რაღაც თუ საჭიროება აქ არ იქნება მე. არა, ისიც გამოვიხედოთ, მაგრამ ჩვენ გვყავდეს თავარდებებს რომ ჩვენები საერთო საქმიდან რომ გამოდიოდეთ, ბატონო ბეჟან, საერთო საქმიდან რომ გამოდიოდეთ, ანუ ნიშნავს ეს იმას, რომ
Ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული და ყოველ შემთხვევაში მიმდივართ იქეთკენ რომ არასდროს არ ეთანხმებოდა. კი ბატონო, გასაგებია. არასდროს არ ეთანხმებოდა. კი ბატონო, გასაგებია. არ ეთანხმებოდა ორი ის ადამიანი, რომლებსაც საინფორმაციო სამსახურში უმუშავიათ რადიოში. ანუ მე ეგ ვთქვი თავიდან, უნდა ვკითხოთ იმ ადამიანს, ვისაც უმუშავია რადიო საინფორმაციოში და არა იურისტს, რომელიც მოვიდა გასამვითარებლად იმის რა ქვია, ტელევიზიის და რადიოს. იურისტი ტელევიზიის და რადიოს სარედაქციო პოლიტიკას ვერ შეხვდის. შეიძლება გააუმჯობესოს რაღაც იურიდიული მხარეები, თუ არა. წერის კულტურას ახლა ცოტა სხვა საკითხებია. გასაგებია, მაგრამ მე მაინც მიყვები ლოგიკურად ამ შემთხვევაში. ის რომ ერთი თვის წინ შეიძლება გვყავდა ორი რეპორტიორი. არა, რეპორტიორი ყავდა და ერთ შემდეგ შეგულებაში გავიდა. შემდეგ შეგულებაში გავიდა და ესე იგი ტელევიზიიდან წამოსული მასალების შემდეგ. არა, ნუ მიყავთ მაგ ეს. აბა საით წავიყვანო? არა, მაინტერესებს საით წავიყვანო. რეპორტიორო იმის ბრალია ყველაფერი, რომ ჩვენ არ გვქვით ჩვენ პროდუქტს. ხო, მაგრამ როგორ აისახა ეს კვლევაში? მე არ ვიცი, არა ისახა კარგად. ერთიცა გასაგებია, კვლევას რაც შეეხება, კვლევაში არ არის როცა მივაქციეთ ყურადღება. არ არის განსაზღვრული რაზეა საუბარი, პოლიტიკურ თოქშოუებზე თუ ნიუსრუმზე, თუ ერთიანად აბსოლუტურად ყველაფერს. აი ეს დეტალიც არის გასათვალისწინებელი, მაშინ როცა საინფორმაციო გამოცხადება საუბრობთ, რომ ანალიტიკა აკლია და კითხვები არის. ეგ არის, ეგ არის ყველაზე. კითხვები არის მის გასაგებია, მაგრამ კითხვები უნდა ისმოდეს რეპორტიორისგან? რა თქმა უნდა, სიუჟეტზე როცა რეპორტაჟი გასაგებია, რა თქმა უნდა. არა, გასაგებია, მაგრამ წამყვანი და ანალიტიკაც ხოლო წამყვანი არ არის რადიო საინფორმაციო ჟურნალისტი უნდა წერდეს რეპორტაჟს და იქ უნდა ისმოდეს მისმენა. ხანდახან საინფორმაციოში ინტერვიუსაც კი უნდა აძლევდეს ვიღაც და იქ უნდა ისმოდეს. ჩემო პროგრამიდან დაკავშირებით, ვიცი გიორგი თქვენ ეს კვლევა, მე მგონი ინტერვიუსის შესახებ თქვენ გაქვთ ინფორმაცია, მე რამდენადაც ინფორმირებული ვარ ამის შესახებ. ხაზგასმით სწორედ ეწერია, რომ ეს რეპორტიორების მხრიდან არის მის კითხვები საარჩევნო პროგრამებთან დაკავშირებით. საქმე რაშია. ყველაზე მთავარ და არსებითი კვლევაში, რაც მინდა ასე ვთქვა, დეტალური შესწავლის გარეშე ემპირიული დაკვირვებით დამჩა, რაში მდგომარეობს. რადიოს აქვს საკმაოდ ბევრი ნეიტრალური ხასიათის ინფორმაცია ეთერში, მაგრამ იმის გამო, რომ არ ისმება ჟურნალისტებისაგან კითხვები, რესპონდენტებს ეძლევათ შესაძლებლობა კონკრეტული საკითხები თავისებური ინტერპრეტაციებით წარმოადგინონ და კრიტიკული შეფასების შესაძლებლობა არის ნაკლები. შესაბამისად ბალანსი რამდენადმე დაცული არის, მაგრამ ბალანსი დაცული არის მეორე სხვა ასევე პოლიტიკური სუბიექტის მიერ გაკეთებული ანალიზის ან კომენტარის მეშვეობით, რაც ქმნის თავის მხრივ ასევე მეორე სუბიექტურ დამოკიდებულებას და ობიექტური შეფასების შესაძლებლობები არის დამცრობილიო, რადგანაც ექსპერტების მეშვეობით არ არის შეფასებული პოზიციებიო. ანუ თლიანობაში მაინც ყველაზე მთავარ ნაკლად გვითვლიან სწორედ ამას, რომ რეპორტიორი, ჟურნალისტი არ სვამს კრიტიკულ კითხვას, აღწერს რაღაც პროცესს, მიმდევარია გარკვეული, ასე ვთქვათ, მომხდარი ფაქტისა. ეს ყველაფერი ნამდვილად აისახება ჩვენს ეთერში, მაგრამ ყველა, ესე ვთქვათ, სუბიექტი, ყველა რესპონდენტი თავისებური ინტერპრეტაციებით აღწერს ამას და იქიდან გაკვირვებული მაყურებელი ობიექტური მიუკერძებელი ექსპერტული შეფასებების გარეშეა დარჩენილი. ბატონო, გასაგებია, მაგრამ ანუ მივედით იმ დასკვნამდე, რომ ესე იგი ეს მასალები არის გადმოწერილი თავარ ნიუსრუმი. არა, გიორგი, მისმინე, არა, ერთი წუთი კი არის, მაგრამ ისინი მე რეპორტაჟებად აკეთებენ თემას, მე მაგალითად ვიყავი მხოლოდ ნიუსი. იმან გაშალა ის ნიუსი მე. და მთელი მასალა არ მოდის ჩვენამდე. მე მთელ მასალას როგორ მივცე მეთერში? 9 საათზე მოდი, 9 საათისთვის აკეთებ. მთელ მასალას როგორ მივცე მეთერში? რეპორტიორი ამბობს, რომ რეპორტაჟი გავაკეთო.
აბა რა სპეცა ხო და ეს არის სხვა მესმის აბსოლუტურად ყველაფერი მაგრამ ნიუსრუმი ჩვენ შეთანხმდა სტრუქტურის დამტკიცების თანავე შევთანხმდით იმაზე რომ ნიუსრუმი უნდა გაერთიანებულიყო ნიუსრუმზე პასუხისმგებლობა მთლიანად აქ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის და რადიოს გაერთიანებულ ნიუსრუმს ანუ ის ხარვეზები თუ კი გადაწყვეტილება იქნა მიღებული ნიუსრუმში რომ შეიძლება რაღაც ლოგიკის შემდეგ მართლა არის დასამატებელი კი ბატონო იმიტომ რომ ცალკე დამოუკიდებელი იყოს და თქვათ აქ უფრო დაცული იყოს ბალანსი ვიდრე იქ ეს კიდე სხვა რეპორტიოზე ლაპარაკობს ხო გასაგებია მაგრამ ეს საერთო შედეგს მოგცემს ანუ რადიო დაბალანსებული არა რადიო დაბალანსებული ის და უბალანსებელი აქეთ კერმიდი ვარ არა მე არ მერჩევნია მე მერჩევნია ნიუსრუმი გაძლიერდეს და ნიუს საერთო ნიუსრუმა ორივე ფრონტის ხაზი გააძლიერა აი ეგ არის გიორგის მიდგომა სამ შემთხვევაში ერთი წა გოდიშვირთი ძალიან მოკლედ ვთქვიბეჟანა გიორგი ერთი წა გიორგის ესე ვთქვა მიდგომას ვიზიარებ თამილა თუ შეიძლება მოусმინოთ ფაზს გიორგის მიდგომას რაფალსა ესით ვიზიარებ გეტყვით ახლა პრობლემა მდგომარეობს გაერთიანებულ ნიუსრუმში და იმ სტრუქტურაში რომელსაც ჩვენ დაუჭირეთ ხარი ამ ფორმით თუ პრობლემა მდგომარეობს ამ სტრუქტურის შიგნით არსებული რესურსების სათანადოდ და კარგად გამოყენების მენეჯმენტში. კი ბატონო. თუ ჩვენ დისკუსიის საგნად ვაქცევთ ვარგა თუ არა საერთოდ ეს წესი და პრინციპი და სტრუქტურა შეიძლება თქვა უნდა, არ არის ეს დოგმატური ღვთისმეტყველების ნაწილი და მსჯელობა აქეთ შეიძლება და კი ბატონო ვისაუბროთ თუ ჩვენს ჯერობის საგნად ვაქცევთ იმას, რომ არსებულ მოცემულობაში, არსებულ შესაძლებლობაში, რამდენად კარგად ჰარმონიული და სინქრონული, ასე ვთქვათ, ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურისა და რადიო საინფორმაციო შესაძლებლობების გამდიდრება და თანამშრომლობის ხარისხი, რა თქმა უნდა, ამ მიმართულებითაც უნდა ვისაუბროთ. ერთობაში რომ ვისხდეთ, ბატონო გიორგი, ხო, ერთობაში რომ ვისხდეთ და ერთი ოფისი რომ ქონდეს, საერთო გაცილებით სხვა სიტუაცია იქნება. ანუ ნიუსრუმი იქ იქნები, უკაცრავად იქ იქნები მოვლენათა კურსში, მიუთი, არ დაგჭირდება გამომიგზავნე სამ საათზე გეგმა, გამომიგზავნე იმაზე გეგმა. იცით რა იმამდე მივედი დასკვნამდე მე? მე ყოველთვის მირეკავდა ყველა სადმე რამე თუ ხდებოდა. იმდენად შემცირდა დარეკვა რიცხვი, რომ მე გუშინ წინ გადავწყვიტე ყველა პარტიაში დამერეკა ის 15 ბლოკი პარტია მოქალაქეთა გაერთიანება რაც არის და უკვირდა თუ თქვენთანაც უნდა ერთი რა ამიხსენით იცით? აი როგორ პროფესიონალებმა, ამიხსენით. თქვათ არის კონკრეტული ოპერატორი, რომელიც კონკრეტულ, ასე ვთქვათ, ახალ ამბებზე მუშაობს. და ნებისმიერი ახალი ამბავი, რომელიც ხდება, ოპერატიულად აისახება რაღაც კედელზე დაფაზე, ხო? წარმოვიდგინოთ, რომ ეს დაფა არის ელექტრონული. ნუ თუ თანამედროვე ინტერნეტისა და ელექტრონული, ესე ვთქვათ, კომუნიკაციების პირობებში ძნელი და შეუძლებელია მიღებული ინფორმაცია ოპერატიულად ისე აისახოს ბაზაში, რომ ბატონო, იმავე წუთში ეს რადიო საინფორმაციო სამსახურში იმავე წუთს აისახოს, როგორც კი ტელევიზიაში ეს ინფორმაცია გაჩნდა. მე ვერავინ ვერ დამარწმუნებს, რომ ჩვენი ტექნოლოგიების პირობებში ეს მიუღწეველია. მე უფრო წარმომიდგენია, რომ ამ მიმართულებით არა სათანადო ეფექტურობით მუშაობთ, თორე როგორ შეიძლება ტელევიზია მიიღოს ინფორმაცია და იმავე წუთში თუ კი ეს ესე ვთქვათ სათანადოდ ორგანიზებულია უფრო სხვა სიტუაცია იქნება ერთ ოფისში რო ვისწრებ და ვთქვა ერთი ოფისი ხო და ბატონო გიორგი აი ამ საქმე არის ბატონო ირაკლი საქმე არის საქმე და პრობლემა რეალური პრობლემა დგას კომუნიკაციის არქონაში და არასწორად ნუ ესე იგი სხვა პრობლემაა კიდე და არასწორად დაგეგმარებაში. შეიძლება ერთი წუთი მოდით და ერთი წუთი გეტყვით. ერთი წუთი გეხოცები და ანუ რა არის ეს? ნიუსრუმი შეიძლება ასეთი მოცემულობა დაბრუნდა ნიუსრუმი. ერთი არის მაგრამ რეპორტიორი მაინც უნდა და კი ბატონო ეს გადაწყვეტი კი ბატონო ეს გადაწყვეტი ამას ახალი ამაპარაკო რამდენი ხისი რომ გამოგიგზავნე ცხრილი გამოგიგზავნე რომ ჩვენები არის დრომა ნიუსუ ხო გამოი აქედან შევხედოთ არც ერთი ტელევიზიაში მუშაობ ჟურნალისტი რატომას არ მოვა დიოში და არ გააკეთებს სიუჟეტს და მე რაფერს ვიზი მეტესობას კი და ძალიან გულს და რადიო მიაშია ნაკლებ პრესტიჟულად მე ტელევიზია
ამ შემთხვევაში გაერთიანებული ეს მუშაობდი და მეცმასები მაჩდა ეს რადიოში მუშაობია და მისიღაც კი ბატონო გასაგებია გაერთიანებული უსრული თვა მაშინ თავად ეგენის უნდა ზრუნავდეს ინფორმაცია დროულად მოაწოდო კი ბატონო და მე ვამბობ იმას რომ ეს სტრუქტურულად კი არ არის დარღვევა სტრუქტურული ეს არის პერსონალური პრობლემა კი ბატონო თუკი შეიძლება ნიუს ხანაირად წესდგა მაგრამ ეს უარყოფითია ბატონო მე შეიძლება გაერთიანებული ნიუსრუმის ხელმძღვანელი მარტივად არის არადა სტრუქტურაში პრობლემა ადამიანი ამოს ერთი ადამიანი ძალიან არ ვიცი 17 18 და არავის არ მოუკითხა რომ იქნებ 15-ია საჭირო 11-ზე მეტი რატო არ უნდა იყოს ის კი არ უნდა თამილას ეხლას რომ ერთი შეგულებაშია მოდი რა შეითავსეთ და გააკეთეთ და რაღაცა ამაზე ალაპარაკი რომ იყოს იქედან მოხსენით ბატონო თუ არ უნდა სულ წავიდეს სამი ადამიანი ბატონო ბეჟანი სინჯამი მე მამის გაკეთება რომ ამის იმას რა და ბატონო ბეჟანი სულ პარამეტრი მოდიშეთ ასე შევიდეთ არა გითხრა რომ 18 რეპორტიური ტელევიზია გამიგე ბატონო მაგრამ ორი რო ყავდა და ერთი დარჩა ეს არის ცოტა ბეჟანი მომიყავს სხვაგან საქმე ანუ ჩვენ შეიძლება ვიდივართ სხვა მენეჯერულ პრობლემამდე როცა ფასო გუშინ საუბრობდით გუშინცივ საუბრობდით სწორედ ამის შესახებ როცა შესაფასებელია სათანადო კონკრეტული ამოცანები ჩვენს ვაუწყებელს რა გააჩნია და რამდენი ადამიანის რაც თვალებს რა პროფესიული რესურსის მეშვეობით შეიძლება მისი დაძლევა კი ბატონო თუ 18 ჟურნალისტია და 18-იც კი არ ყოფნის ამ გაზრდილ ესე თქვა ინფორმაციების დაძლევას ხო და რადიოს ვერ უგზავნის რეპორტიორს მესმის იმათის იმართ ასევე ძალიან კარგად მესმის ბაბუნ თამილას იმართ რომელიც ამბობს რომ მე არ მაქვს წვდომა კონკრეტულ ფაქტებზე უშუალო რეპორტიორების მეშვეობით რომ დავძლიო თემას. ითხრა მარტივ რაღაც. ორივე შეიძლება ხონდეს წვდომა. ხო, კარგი. როცა ორი რეპორტიორი ყავს და ერთი შეგულებაში გაიცი 50% რეპორტიორი გეცლება. შესაბამისად, ორ მინიმუმ 50% ხარისხი უარესდება. როცა 18 რეპორტიორი ყავს ამიტომ ორი ჩანს ერთმანეთში დამთავრდეს ხოჭერში ხომ მოდია რეპორტიორები იქნება. როგორ შეიძლება მაგრამ ხო არ მოდიოდ მოდიოდნენ. ორი აგარ დაღაზებია, აღარ მოდია. რა არის? რა. მარტივ თემას მოდიოდნენ და აღარ მოდია. მარტივ თემას მიუნდები. როცა წაყვანებით მოდიოდნენ და აღარ მოდია. აი თამილები. აა შეიძლება თუ მიხავს ზობა დაიყვანეთ და თუ ბატონო რემაძის სალაპარაკო ყველაფერია. აი ბეჟა ნაფო. მარტივ რაღაცას გიხსნით. როცა 18-დან 2 სვით გამიგე 2 რეპორტის სვით ხო? ჩვენი ხარისხი ასე თქვა 18 რეპორტი და ორი დაახლოებით 8% ცილი 10% ცილდება. აქ ორი რომ ორიდან ერთი რომ დავიდა უკვე კატასტროფა გვა 50% მოცინდა ამ ყველა სამუშაოს შემსრულებელს. კი ბატონო. ამედიდან რომ ორი მოცინდა ეს არ არის ისეთი კატასტროფული სიტუაცია, ამიტომ მენეჯმენტმა ზუსტად ეს უნდა გააკეთოს და ამას უნდა ხდებოდეს რომ როგორც კი გავიდა შეგულებაში აქ იქედა უნდა წამოვიდეს რეპორტიორი, იმიტომ რომ 13 ერთი არ დააგდება ისეთნაირად როგორც ამორს აგდება ერთი. ანუ ამთავრებ ერთი, ამის გარეშე ამთავრებ. ეს ყველაფერი არის ზოგადად მენეჯმენტის პრობლემა. კიდევ ვიმსაჩემ მივიდივარ მე. როცა თვეობით არ არის რაღაც ელემენტარული რაღაცაზე პასუხი დაცემული. როცა სხვა კი არა, თამილა ბოდიშვილი ახლა თამილას ცენს და რაღაცა ხო? სამსახურის უფროსი ლაპარაკობს, ამას ლაპარაკობდა ორი თვისწინას დაახლოებით. რამდენადაც მიმახსოვს რჩეველი ლაპარაკობს ამ ყველაფერზე, მაგრამ არაფერი აი არანოდი გაიარას, ეს არ არის ნორმალური. და როცა ფაქტებს ეუბნები ადამიანებს, ფარს არ ახამხამებენ და თუმე რას ლაპარაკობ გადასაევად არის. საქმე კიდე იმას უბნები თამილას გასწორებ, თუ მომას თქვა რომ ცუდად არის და მე ამაზე ვწუხარ. ძალიან ცუდად არის შეთავსება, ძალიან ცუდად. ეს არის ეს მარტივი 18-დან 2 ამოკლებული არაფერს არ ნიშნავს მაინც და მაინც. ორიდან ერთი ამოკლებული, ეს არის კატასტროფა. გავამყარებ ბატონი ბეჟანის აზრს. ზაირა წავიდა შვებულებაში, დავჭი ზაირას, ანუ მე დავჭი როგორ იცი, დავდიოდი ყოველ დღე, მაგრამ იმ სმენაში, როცა ზაირას სმენა იყო, მე ვრჩებოდი ხათუნა არისო. იმდენად ვიღლებოდი. აი იმდენად ვიღლებოდი, იმიტომ რომ მარტო ვიყავი, მე და თქვა ტიკოც ვერ გამოვიდა, ხო? მე ვებგვერდზე ეს საღამოს 6 საათისთვის თუ ვიცვლიდი, რომ რაღაც ამე, აი იმის თავიც კი აღარ ხონდა, შეა აი ეს პრაქტიკა ტელევიზიიდან რო რეპორტიორები და მოდი
კარგი ვისი გადაწყვეტილებით შეწყდა და როგორ დასამართლა რომ ეს აღარ უნდა გაიქცეს. მე მითხრეს რომ მათ არ ყოფნით თვითონ ჟურნალისტები, იმიტომ რომ პერიოდი დაემთხვა, როგორ იცი, არჩევნებამდე ცოტა ხნით ადრე ყველა უნდა გასულიყო შეგულებაში. მიხვდით და ეს გადანაწილება რო იყო, უკვე მათ არ ყოფნიდათ თვითონ და თავად მათ არ ყოფნიდათ და მაგიტომ შეწყვეტეს და მანამ კიდე ეს ზაფხული როგორ გადავიტანეთ წამყვანებთან ერთად, ანუ ფაქტობრივად 4 თვე წამყვანებით, რომ 3 თვეზე მეტი გამოდის შვებულება. ფაქტობრივად 4 თვე 2 წამყვანით მუშაობდით. ხანდახან მეც ვეხმარებოდი. სიცხვილეა, როცა 11 გამოშვებაა და ორ შაბათიდან კვირის ჩათვლით მუშაობს 2 წამყვანი 4 თვის განმავლობაში. ისინიც ადამიანები არიან, მიუხედავად ხელზე ძალიან დაბალ ხელფას იღებენ. ძალიან დაბალ ანაზღაურებას იღებენ. ჩემს რეპორტიორს მაგალითად აღარ მახსოვს, აღარ 500 ლარი აქვს გონი ხელზე, თქვათ, როცა არ დაუდებს სტოლს ტელევიზიის რეპორტერს, რომელსაც 1000 ლარზე მეტი აქვს. ტელევიზიის რეპორტერს აქვს იმდენი ხელფასი, რამდენიც მაქვს მე. მე არ ამაკ, მე ვარ მოადგილე, მაგრამ მე ხელფასი არ ამაკ, იმდენი თქვათ, რამდენიც გაწერილი მქონდა თავდაპირველად და მე ვთვლი, რომ მე მეკუთვნის ის ხელფასი და რა ვიცი. დავამატე ექსპერიმენტები საქართველოს მასშტაბით მხოლოდ თამილადოლიძისთვის ტარდება რადიო საერთაშორისო. დავამატე თუ შეიძლება ბატონო ბეჟენ, აბსოლუტურად ყველა დეტალი, აბსოლუტურად ყველა დეტალი, რაც ქალბატონმა თამილამ ჩამოთვალა, არის რეალური პრობლემა. ოღონდ ეს პრობლემა არ არის გაერთიანებული ნიუსრუმის სტრუქტურულად გაერთიანებული ნიუსრუმის პრობლემა. ეს არის. კი ბატონო, აი ამას ვამბობ მე და ამისკენ მივდივარ რომ დიახ. მე გონი ცრალად არ ხარ. მათემატიკასთან. არა, კი ბატონო, გასაგებია. ეხლა მარტივი რაღაცა არის, ეხლა თქვენ 17 თანამშრომელი გეყოლებათ 18 დიდაც მნიშვნელობა არა აქვს, ხო რაღაც სტრუქტურის ერთეულს. ახლა 17 და როდესაც მიდიან თანამშრომელი საინფორმაციოდან მათნაცვლად როცა ორი თანამშრომელი ხავს და ერთი წავა, უკვე ძალიან სერიოზული. კი ბატონო, კი ბატონო, გასაგებია. მარტივად რო აგიხსნა, უფრო მარტივად 99 ლარი გაქვს თუ 100 ლარი, დიდი განსხვავება არ არის, მაგრამ 2 ლარი გაქვს თუ 1 განსხვავება არის. კი ბატონო, ბატონო ბეჟან, გასაგებია. და დასკვნა ეგ არის რომ გაერთიანებული ნიუსრუმის ხელმძღვანელობამ უნდა გადაანაწილოს შიგნით საქმიანობა და უნდა გადაანაწილოს დასამბობი ამბობს სხვა რაღაცას სხვა რაღაცას დასამბობ რას ნიშნავს ამ ეს სხვა რაღაცას ამბობს ეს მონიტორინგის შედეგები ის გარდა იმისა რომ არის ტენდენცია გამოკვეთილი მეორე სკრივ ამას იმას რომ ჟურნალისტი არსონს კითხავს რადიოს ჟურნალისტი არსონს კითხავს სტრუქტურის პრობლემები არა ეს იმის პრობლემაა რომ არ ყავს საკანონმდებლო კადრი რა კადრი უნდა ეს საინფორმაციო სამსახური ორგანიზაცია რატომ მოხდა იმიტომ რომ დაზოგეს თანხები რადიოს დაზოგეს თანხები სტრუქტურული დაბადებების პრობლემაა ჟურნალისტი არა მომასე არა მომისმინე ახალ გიორგის ჩამხედოთ ერთმანეთს კალებს ჟურნალისტია და მოუსმინეთ იო რადიოში რადიოსთვის რო ჩვენ გაგვეცასრა ახლა რამდენიმე ჟურნალისტი თუნდაც 4 5 იმას ჭირდება კიდე სხვა ხარჯები ჭირდება არა ხელს რითი მე რომ ეს ასე გახდეს არანაირი როგორ ისრის გეუბნება ის იმითო გაერთიანეს რომ ხარჯები შეცვალეს ხარჯები შემცირდა საინფორმაციო და ძირითადი ბირთვი მოხდარ ტელევიზიაში არ გეთანხმები არანაირი 4 ჟურნალისტი რო ხადეს ამას არ გეთანხმები ნამდვილად ჭირდება დიქტოფონი ჭირდება ნისვა მოსვლა და ასე შემდეგ ამაში უნდა დამეთანხმო არ დამეთანხმო არანაირად კავშირში არა ხარჯებს ვინ ანაზღაურებს ამის ხარჯებს ვინ ანაზღაურებს გიორგი თამილას არ ჭირდება ჟურნალისტი ენთუზიაზმზე იმუშავებს ჟურნალისტი წლობით თუ რა ყოლია მასეც ენთუზიაზმზე იმუშავია რა ბატონო გიორგი სანამ ტელევიზიის საინფორმაციო გაერთიანება რატო მოხდა ამის იმიტომ მოხდა რომ გაძლიერებული იყო და ერთი და რა გაძლიერებული ლაკრინდა რადიოს ესე იგი მე ამაში ვხედავ მენეჯერულ და პერსონალურ პრობლემას და არა სტრუქტურულს იმიტომ რომ
რადიოს თუ თქვა ჭირდება 2-ზე მეტი რეპორტიორი, გაერთიანებული ნიუსრუმის შემთხვევაში შეიძლება რადიოს ყავდეს 2-ზე მეტი და ის 16-ვე იყოს როგორც ის ისე რატო არ გამოდის? რატო არ გამოდის? მოდი გიორგი დაჭერდი ერთი პირა საინფორმაციო და ისე არა არა თამილა რატო არ გამოდის? მოდი ამაზე ვთქვა რა პრობლემაა? რატო არ გამოდის მაშინ ეს? როცა თქვა შეაჭერა აქა მოვიდა ჟურნალ მარი ბოლკვაძე იყო ფოტოების დადეს საინფორმაციო და მეურნე ფეისბუქი. კი ბატონო. მარი ბოლკვაძის მე არ მენახავს არავინ აქა საინფორმაციო და გამოდის. და რატო არ გამოდის? და მე არ ვიცი რატო არ გამოდის. იმიტომ რომ არ ყოფნის არა, არ ყოფნის ადამიანები მას. მაშინ დაამატოს ის არაფია სტაჟორები. დაამატე რადიომ შენ. ხო და ერთიანმა ნიუსრულმა დაამატო სტაჟორები და გადმოუშვას აქ 4 რეპორტიორი. დაამატოს მე საინფორმაციო მოახერხო. მე კი ვარ რადიოს, მაგრამ საინფორმაციო ხავს გაერთიანებულ ნიუსრულს ხავს თავისი ხელმძღვანელობა. მიიყოს გადაწყვეტილება რომ გაძლიერდეს რადიო. შეიძლება 4-ჯერ დავაწყოთ. 4-ჯერ ვილაპარაკეთ და გადა. არ გავხდით თქვენ შეიძლება გავყვა. 4-ჯერ მართლ საბჭოზე 4-ჯერ მქონდა ეს საკითხი გატანილი რომ იცით. ახლა საბჭოზე იმის გადაწყვეტილებაც მიიღეთ რომ მე ხელფასი მომატებოდა, მაგრამ არ მიგიღი, მე აღარაფერი აღარ გაიგეთება. რაღაცას ვიტყვი. ბატონო გიორგი, არსებობს არის ასეთი პოეტი რუსი ვლადიმერ მაიაკოვსკი და აქვს ასეთი შესანიშნავი ლექსი. პრაზასე დაბში ესე ქვია. ხოხდები ბრაზია საუბარი. ხოლო პრაზასე დაბში ესე არის იქხანს რომ თათბიროვენ, ანუ ადამიანები რომლებიც იქხანს თათბიროვენ. ანუ ეს თათბოზე დამჯდარები რა, პრაზასე დაბში. ზასიდანი არის ხდომა. პრაზასე დაბში ეს ხდომაზე დამჯდარები. ანუ იცით რა, ხოლოდ კრებებით მე რა მიყვრის, იცით, ამდენი დრო გავიდა და ერთხელ მაინც რატო არ გაუჩნდა არავის სურვილი რომ რადიო საინფორმაციო შეხვედროდა. და ეს პრობლემები მოეწმინა მარტო ჩემგან კი არა, მე კიდე ძალიან ბილად ლაპარაკობ, სხვა შეიძლება უფრო უარესად ლაპარაკობ. რატო არავის არ გაუჩნდა? მე არ ვცენ პატივს იმ ადამიანებს, რომლებიც მხოლოდ შედან და თქვენზე არ არის საუბარი, თქვენ შეიძლება თქვენ მხოლოდ არ ვისხედი. მე თქვენს საინფორმაციო საბჭოს საბჭოზე მოვედი, დავესარი ორჯერ, მაინტერესებდა გადაწყვეტილებების ეფექტურობა, მაინტერესებდა ხარისხი, მაინტერესებდა, მაგრამ მაშინ თქვენ მათ შორის გამოთქვით შიში რომ ამან შეიძლება გაკოლვი გავლენა მოახდინოს ჩვენ სარედაქციო დამოუკიდებლობაზეო. მე ახალ სარედაქციო დამოუკიდებლობაზეო ხანი ქალბატონ გამოდგა ხანი, მე აღარ დავესარი ამის გამო ამ არც შეპარებულობა ამ სლომებს და არც სარედაქციო დამოუკიდებლობა მოიმატა რა ჩემი დაუსრულებლობა და არც ეფექტურობა ამალდა. მე მიმაჩნია რომ ჩემი მონაწილეობა, ჩემი დაკვირვება ძალიან ესე ვთქვათ სარედაქციო საბჭოს სხვა ამბავია, მე რადიო საინფორმაციო, იქ რადიო საინფორმაციო. არასდროს არასდროს საუბარი. არა მე ვიყავ რა ნიუსრუმში თუ კი რადიო არის მაჩური სარედაქციო საბჭოს ამ პრობლემებს გაერთიანებული ნიუსრუმის შემთხვევაში თუ კი გაერთიანებული ბატონო გიორგი თუ კი გაერთიანებული ნიუსრუმის ხელმძღვანელი გადაწყვეტილებას მიიღებს რომ რადიოს კუთხით უნდა გაძლიერდეს რეპორტიორებით რადიო ამას უნდა გააძლიეროს დასვა საკითხი აიყვანოს სტაჟორები და გააძლიეროს რადიოს რეპორტიორები. მისი გადაწყვეტილება უნდა იყოს ეს და ასე უნდა იმუშაოს ნიუსრუმის გადაწყვეტილება უნდა განაპირობოს იმ სათათბირო ორგანომ, იმ სარედაქციო საბჭომ, რომელიც მთელ მიმდინარე საინფორმაციო პოლიტიკაზე არის. ფაქტია რომ ეს პრობლემები რაც ჩამოთვალა არაერთხელ გვესმის და არაერთხელ დამისვია მეც მართლ საბჭოზე. ორგანო იმ კოლეგიალურ ორგანოზე მართლ საბჭოზე წესაკითხი უნდა დადგეს და იდგა. უნდა გადაწყვეტილება რომ იდგა და არ გადაწყდეს ეგ მერე კიდე დავაკეთეთ ეს საკითხი, მერე კიდე მესამე ოქმი გავაკეთეთ და მერე კიდე მეოთხე ოქმი გავაკეთეთ. პერსონალურად მოდუნებულია ეს საბჭო. პერსონალურად გადაწყვეტილების მიღების უნარო ასე შეიძლება წავიდეს. მე არ ვფიქრობ, რომ ასეა. მანდამაც, იმიტომ რომ მიყვარს ყოველთვის სიტყვის მოვლა და სიტყვის მოზომვა. მაგრამ თუ თქვენ ასეთ საფუძვლებს ქმნით, ასეთ პრედიკატებს მთავაზობ, სხვადასხვა შესაძლებლობებს მისვლა. მე იძულებული ვარ ლოგიკას გავა. ესეა მაშინ. პრობლემა გარანტირებულია. შეიძლება პრობლემა მოვალ და დაგელაპარაკები. რა თქმა უნდა, ჩვენს ვალდებულ მე პირადად ვალდებულად მიმაჩნია თავი რომ არა მარტო თქვენი ინიციატივის შემთხვევაში მოგისმინოთ. არა და აი მაგათთან ეხლა მომავალ პირაში ვაპირებთ მოусმინოთ საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელობას, პროდიუსერებს და მათ შორის აქვე თქვენს ხო როგორც რადიოს
სათქვათ საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელს ფაქტიურად ამ შემთხვევაში რომელსაც თქვენი კომპლეტური პოზიცია დაავთ ამ კლებთან დაკავშირებით ძალიან მხოლოდ რამდენ მომავალ პირაში დააგვესროთა და ვიმსჯელოთ ერთად ხალხო ჩვენ არავარ დავა დიალექტიკური მოცემულობა რომ ერთმანეთთან დაპირისპირება შეგო ჩვენ ხო პარტნიორები ყველაზე აისახება როგორც თქვენ მეუხერხულება ეხლა არ მიყვარს ფაქტიკაში მიგუმელია აი ბატონები აი როგორ გამოდის იცი მე რო ეს პირველად წავიგით დახვევი ერთი თვის წინ იყო ნატა მე მგონია რა ნათიამ გააზია რა კლევის შედეგები სადაც არ არის მეორე პირველი როცა გააზია რა გულწრფელად გეუბნებით გარკვეულ კარდიოლოგიური პრობლემები დამეწყო გულწრფელად გეუბნებით ახლა არ არის ეს რაღაც ეს ოფიციალურ გამოსვლაში აღსანიშნავ რაღაცა მე იმდენად გამიცადებ ხედავთ თქვენს განიცდით და სოლიდარული ვარ შეუძლებელი ადამიანი მართალი ზანდები თავმოყარეობის გარეშე ეს არა პარტაუნება მომ ესე თავმოყარეობის ამბავი თავმოყარეობის გარეშე შეუძლებელი ადამიანური ურთიერთობები საერთოდ და როცა შენს პროფესიაში სხვები ფიქრობენ და ძალიან ბევრი ფიქრობს რომ გარკვეული წარმატებლობა არის შეუძლებელი ამან შენს ამოყარებას არის ჩემზეც იმოქმედა მეც უწუხვარ მაგრამ იქნებ დაგვაწონონ ჩვენმა კოლეგებმა როგორც ბატონიშოსო ამბობს ახლა რომ არანაირი პრობლემა ამ თვალსაზრისით არ არსებობს და ყველაფერი კარგადა შეიძლება ნაკლებად მიჯერა მაგრამ იმეც ვიტოვებ რომ ერთი დაგვაწონონ ამ ამბავში გამიხარდა აი ბატონო სხვადასხვა როდის დაიწყო იცი დაი თამინა გაზდელიანი გადაიყვანეს ტელევიზიაში ერთი ну там на როცა მოვიდა რა თქმა უნდა კარგი ჟურნალისტი იყო მაგრამ უფრო გაიზარდა რადიოში ხო თამინა წავიდა რუსიკო წავიდა ციფრეზე აი ეს ორი შტატი სად არის რატო არ არის რატო არ შეიძლება ჩემი საინფორმაციო ამ ორი შტატით მე ამ კითხვას სვამ რამდენიმე თვია. მე პიროვნებებისადმი არ მაქვს მიმართვა და ხო ყველა თავისა ყველას თავის ამბავში გაუმარჯოს იცი. ქვარი ტელევიზიაში რუსიკო აქვს, სხვა რამეს აკეთებს, მაგრამ ჩემი მოდი აი ბატონო შეიძლება ერთი სარედაქციო საბჭოსაც შევხედე და რასაც ხალხატონი თამილა ამბობს. მოდი აი დავსვამ ამ კითხვას უმარტივეს ეს მასალა უმარტივეს კითხვას დავსვამ. ნატა აი ესე მარტივად მითხრა დავსვა კითხვა. ამ შემადგენლობაში მენეჯერებს შორის ვინ აფასებს იმას თუ რამდენი თანამშრომელი ჭირდება რადიოს ნორმალური ფუნქციონირებისთვის რადიოს საინფორმაციოს რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ახლა რა რადიოს აუყო საინფორმაციოს მომოიცავს ხო თუ ვინ კონკრეტულად ამას აფასებს იქნებ გადააფასოს და იქნებ მიიღდეს ამ აი გეტყვით ახალე ბატონო გიორგი მისი გადაწყვეტილება რომ არ არის საჭირო დამატება ამ თუ დამარგოცა საჭირო ამ მარტულებით რაღაცები უნდა გავიზნეროთ და შევიძინოთ უნდა კი ბატონო გიორგი ერთი არის ფაქტი რომ არის მოცემულობა სტრუქტურა რომელსაც ჩვენ გვერდი ვერ უნდა უარობთ წესით და რიგით აი მაგალითად ახლა მე განვითარების ჯგუფის ვერტიკალის ხელმძღვანელი ვამბობ რომ და უნდა უთხრა და უთხარი კიდეც შორენას რომ განახლებული ეთერიდან ნოემბრიდან საინფორმაციო 12-დან უნდა იწყებოდეს როგორც ბზანა კალბატონმა ნატამ უნდა იწყებოდეს 10-დან მე თამილასთან კალბატონ თამილასთან მივიდე და უთხრა ეს იმიტომ რომ ვიცი რომ ვერ იზამს უნდა მივიდე გაერთიანებული ნიუსრუმის ხელმძღვანელთან და უნდა უთხრა რომ მე რადიოში მჭირდება 10-დან იწყებოდეს და თუ კი რაღაც პრობლემაა შინ და არეგულირეთ ეს პრობლემა და გადაწყვეტეთ აი რაშია საქმე გაერთიანების ვერ გაერთიანებაშია საქმე და არასწორად დაგეგმარებაშია საქმე კი ბატონო ფუძეზე გაერთიანება და სტრუქტურის პრობლემა კი არ არის ნატა სტრუქტურის გაუმართავობის პრობლემა პერსონალურად სტრუქტურით დასახული ამოცანების პროფესიული რესურსებით ვერ შესაბამისობის პრობლემაა. ადამიანების წინაშე დგას კონკრეტული ამოცანა, რასაც მას სტრუქტურა ავალებს, ამ გადაწყვეტილებებს და ამ ამოცანებს ეს ადამიანები ვერ წყვეტენ. მათ ბუნებრივია აქვთ არგუმენტები, ეს შეიძლება ნივთიერ რესურსებთან იყოს დაკავშირებული, ეს შეიძლება პროფესიულ რესურსებთან იყოს დაკავშირებული, ეს შეიძლება ტექნიკურ რესურსებთან იყოს დაკავშირებული, მაგრამ ამის შესახებ რაღაც გამართული და გამჭვირვალე გადაწყვეტილება უნდა არსებობდეს. ამის შესახებ უნდა ვიცოდეთ მეც, ხალბატონმა, თამილამაც, უნდა იცოდეს გარკვეული კალენდარიც კი, რომ საიდან სადამდე ვაპირებ განვითარება, აი განვითარებაზე ბრძანებთ, ხო? ჩვენ შეიძლება ვთქვათ, რომ ამ რესურსის დღეს არარსებობის შემთხვევაში ვაღიარებთ, რომ საჭიროა, მაგრამ დაახლოებით რა დროში გეგმავთ ამ ამოცანის გადაწყვეტას, კაცო? ხო, მართლა არ შეიძლება ერთსა და იმავეს იმეორებდეს ადამიანს და უცებ არ მოჩნდა, რომ თურმე მართალს ლაპარაკობს და თურმე არ მოჩნდა
სხვა დამოუკიდებელი გარე დაკვირვების, ესე ვთქვათ, შედეგად ხარისხი ბატონო ბეჟა, გაერთიანების ბატონო ბეჟა, გაჩნდა ვერტიკალები, რადიო ცალკე დამოუკიდებელ ერთეულად აღარ არის, რადიოში ვე არის ჩაშლილი ისეთი ვერტიკალები, რომელიც უკავშირდება იმას, რა ქვია, ანუ ცენტრალურ ორგანოს, ანუ შემოქმედებითი ვერტიკალი გაერთიანდა, როგორც რადიოს ისე ტელევიზიის, საინფორმაციო ნიუსრუმი გაერთიანდა, რას ნიშნავს? აი ეს პრობლემები რაც არის, უნდა დაარეგულიროს გაერთიანებული საინფორმაციო სამსახურებო მონიტორინგის შედეგების შემდეგ. გასაგებია თამილო, მაგრამ ჩვენ მაგ ლაპარაკობთ ახლა მექანიკაზე რა. გასაგებია და რაც არა ვარ კარგი ამაზე, ესე იგი ვერ მუშაობთ კარგად. იგივე იცი რა, ამდენხანი რო გეუნდება და ნახა ერთი წუთი კარგად არის შიგნით გადანაწილება. როგორ არა, აბა ვინ უნდა გააკეთოს ეს? მოხსენულობა უნდა შეიცვალოს. ვინ უნდა არა, ერთი წუთი ძალიან ერთი წუთი ძალიან გთხოვთ, ამოიღეთ მართლთა საბჭოს ხდომა, სადაც მე გამოდიოდი და წაიკითხეთ იქ რას ვაპარაკობ. კი ბატონო, მე ვიყავი იმ ხდომაზე. თამილა, ვინ უნდა გადაწყვიტოს შენ ამდენი რეპორტიორი გჭირდება? დირექტორმა, მენეჯმენტმა თუ განვითარების ჯგუფის? არა, განვითარების ჯგუფის ხელმძღვანელ. ვინ უნდა გადაწყვიტოს? გაერთიანებული ნიუსრუმის შემთხვევაში ვინ უნდა გადაგიწყვიტოს ეს? მართლთა საბჭოს ხდომაზე რო ვიყავი, მე ვფიქრე რომ ყველა გასაგებია, მაგრამ ვინ უნდა გადაგიწყვიტოს შენ? ორი გჭირდება თუ ერთი? დირექტორი წვე ზოგადად. და აი ეს არის უკვე არასორი მიდგომა, იმიტომ რომ გაერთიანებული ნიუსრუმის შემთხვევაში გაერთიანებული ნიუსრუმის ხელმძღვანელმა უნდა გადაწყვიტოს რამდენი გჭირდება და თუ არასწორად იღებს ამ გადაწყვეტილებას. ეს უკვე რადიოს მენეჯერი და მილიონჯერ გეუბნებოდი შენ, ხო რა არ გადაგიწყვეტია? გასაგებია, მაგრამ მე რო რადიოს, მე რო რადიოს მენეჯერი, მე რო რადიოს სიტუაციაში, გასაგებია, მე რო რადიოს მენეჯერი ვიყავი, ვერტიკალი საერთოდ არ არსებობდა არანაირი და არც ცალკე იყო დამოკიდებულება. გასაგებია კი ბატონო, იმიტომ რომ შეცვალა მოცემულობა სტრუქტურამ. ამ სტრუქტურას თუ მოვარგვებთ, მაშინ მოვარგვიოთ ეს სტრუქტურა და მოვარგოთ ადამიანებს. სამი შტოტი არა, სამი შტოტი არა. ხარი დამნაგაზდელი არა. არა, ნუ საინფორმაციოდან წავიდა 2 და პლუს ჩხეტია წავიდა და ახლა. ეხლა მაგათ დრამას ამხანაც რომელიც რადიო ხელეთის დირექტორია. წელს ეგ რაღაცა კითხე რამდენი 12 გამოშვება მაგ დღეში, 5 რეპორტიორი ხმობს და ეს ადამიანები 5 რეპორტიორი ხო? გამარჯობა. ყველა ფერს ესენია. თვითონ არიან ავტორები, თვითონ ყველა მასალა მოდი ჩემიც არ ჩემები ეგრე არის. ეს რადიო ჰერეც კიდე აქ რამე მობმული, როგორც ჩვენ გვაქვს ახლა თქვა ტელევიზია და რადიო. ტელევიზია არა, თავ სოციალური რადიო, ეგრე კი კი ლაივებიც აქვს ხოლმე, Facebook ლაივიც აქვს და ისიც აქვს და ერთადერთი ის არის რომ ნუ ხა ეს არის რადიო. კი მესმე ცალკე რადიო, ხო აკა არ არის თქო ამ გაერთიანებას მე გელაპარაკები და მე ნატა ეს მე ასეთი რადიო რომელიც არის ცალკე რადიო კაცო, ხო რა თქმა უნდა ცალკე რადიო გაერთიანებული, ხო ახლა გაუშვებ ნიუსს რომ და ტელევიზია, ხო აგიდათ რომ რადიოში იყოს დამოუკიდებელი რედაქცია, სარედაქციო მუშაობა იყოს დამოუკიდებელი და გავაკეთოთ რაღაც, ჩვენ შევქნათ პროდუქტი რომელსაც გავიტან სამსჯავრობებზე რადიოსვენელის. ვითხარით ბატონო, მაშინ აღარაფერს აღარ უთხარ. თამილა, თამილა. წავალ სამსახურიდან მაშინ. მე ვამბობ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე არ მინდა ვიყო საინფორმაციო უფროს. იმიტომ რომ მე მრცხვენია ასეთ დაბაში მუშაობა. ახლა მეც მაქვს თავმოყარეობა და მეც მინდა რაღაც ვაკეთო კარგი. ვერ ვაკეთებ ამ კარგს ამ მოცემულობაში. 1000-ჯერ მითხრეს მოცემულობა შეცვალა, მაგრამ მოცემულობა მაინც არ იცვლება. ესე იგი მე რა ვფიქრობ, იცი? ჩემი ხმა იმ მართლთა საბჭოზე დარჩა ხმად მღაღადებლისა უდავნო თხუილად ვილაპარაკე. არ დარჩენილა თამილა, ყოველ შემთხვევაში ჩემი მხრიდან არა, ნუ გასაგებია, შედეგი არ დგება. ძალიან ბევრ ამაში არ დგება შედეგი და ახლა მართლაც იმის არ დადგა. მე მარტო სამუშაოდ თავაც რობაცხობ ჭირდება ცალკე 4 მეტკი ვიძახი ამდენი ხანია და გავჭრად იქ რა იცით, ყოველთვის გადი შემოდი ხო გჭირდება დაალაგებული თავი რომ დააწყო საინფორმაციო თავარი, ხო? მინდა რომ იქ შევიდე და დავჯდე. გამომიჭერით მეთქი ის და რომ კონდეს კავშირი და არა და ა ზივა რა ქამოთახში ხმაურში მაშინ არ შევიძლია. კი, შესაძლებელია ესე პრობლემა იყოს და თქვა ჩი. ყველაფერი როგორ აკეთო, რასაც მე მომ ყველაფერი საპრობლემო როგორ არის? თავარი. არ მასოს ჯერ რამე მეთქვას უკაცრავად. ნატა და ის პრობლემა არ, ყველაფერი არის პრობლემა. გარდა ფურცლისა, კალმისა, პანკრისა და კარტრიჯისა. ნუ მანქანაც ხავს. ა ხო. ხო, იმიტომ მანქანა, ის მანქანა, თქვა ქედაში რომ წავიდა თავრობის თავმჯდომარე, ვერ გავაყოლოთ, იმიტომ გზაში დამენგრევაო ძოლმა თქვა. ყველაფერი შეიძლება იყოს პრობლემა, კაცო, მომბეზრდა, ხო?
აღარ მინდა, არ მინდა, კაცო, გამიშვით, გამიშვით პროდიუსერად, ერთ შეულებ ჟურნალისტატაც ვიმუშავებ, არ მაქვს პრობლემა. უფრო მეტ საქმეს გავაკეთებ ალბათ. იმიტომ რომ არის რაღაცა, რაც არ მოგწონს, მაქვს პროტესტის გრძნობა, მაგრამ ვინაიდან პასუხისმგებლობის გრძნობა მაქვს, არ შემიძლია ასე მივატოვო, იმიტომ რომ მეც ვგრძნობ, რომ რაღაც უნდა გავაკეთო, ხო? და ნუსარგებლოთ ჩემი პასუხისმგებლობის გრძნობით და ნუსარგებლოთ ჩემი ვირული შრომით. არსარგებლოთ. შეიძლება თავჩამშულმა დღე დაღამინუშაო? ერთი პრემიაც კი არა სიტყვაზე. ეს პრემია გასაგებია ხო არავისთვის არ არის და კარგი. ჩვენ მე მგონი ერთადერთი დაგვრჩენია ეს რომ სარედაქციო საბჭო შევხვდებით მცველთა საბჭოს როგორ დავაანონსეთ ხო? როგორც ვთქვით უბრალოდ ჯერ შევხვდებით საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელობას და ამ შემდეგ დავაანონსეთ სარედაქციო საბჭოს შევხვდებით. კი ბატონო. ხო. და მათ შორის ამ საკითხებზეც არის მოვისმინოთ მათი აზრი. სხვადასხვა შორენაა, მაშინ სოსომას მართოთა საბჭოზე რო ვიყავი, მითხრა ეს თქვა, რომ თქვა რუსიკო გადაიყვანე ჩაბატკირის პროდიუსერად. მე ძალიან მაწყობდა რუსიკო რო ყოფილიყო ჩაბატკირის პროდიუსერი. თქვა რაღაცეები თქვა, რასაც შემდეგ როდესაც მივიღებ რაღაც გადაწყვეტილება და სოსო რაღაცეებზე დამეთანხმა, მე რატომღაც აღარ გაკეთდა. იმიტომ რომ იქვე თქვეს აღა თქვეს რომ არა არის ეს ასე საჭირო. მე ვერ ხვდები რაღაც რაღაცე. სხვადასხვა ხო დამეთანხმა. კეთილი დასავლები დიდი მადლობა. პირიქით მადლობა რომ მომისმინე და ძალიან ხო ტყურად იყოთ ის ჩემი საუბარი. სიამოვნებით გადავა ჟურნალისტად სამუშაო. აი სიამოვნებით გადავა. მომისმინეთ მაგ გადაწყვეტილება ჩვენ არ ვღებულობთ. ხო, არა, მაგრამ თქვენ ოფში ხოცეთ. ჩვენ კომპეტენცია. ხო, სხვადასხვა ვიტყვი, ერთხელაც ვიტყვი და კიდე ვიტყვი. დიდი მადლობა. მაგრამ მაგალითად ჩვენ ვერ შევიძლებთ და რას აკითხებდეთ ვისაუბროთ? დიდი მადლობა. ბატონ ეჩარს ხო ესმის. დიდი მადლობა და ამაში იმედია გავაგზავნებთ ყოველგვარი ემოციების გარეშე პროფესორს. არა, რა თქმა უნდა, ემოციების გარეშე, მაგრამ აა გავაგზავნებთ მე გთხოვთ რომ გავაგზავნოთ. სინთეზის კენჯლის გრძნობა ცოტა სხვანაირი გრძნობაა ბატონო გიორგი. და იცით, არ მინდა რომ ამემ ტანჯავდეს ეს გრძნობა, მაგრამ არ იცით, მე საფიქრალი ძალიან ბევრი მაქვს, მაგრამ მათ შორის მე შვილი მყავს, ხო 21 წლის, რადიო საინფორმაციო ჩემი შვილივითა და მიყვარს ის. და მინდა რომ კარგი იყოს, მინდა რომ ლამაზი იყოს, მინდა რომ შინარსიანი იყოს და მინდა რომ მიუკერძოებელი იყოს. მაგრამ არ გამომდის. და არავინ არ მეხმარება იმაში, რომ ეს ასე არ იყოს. ხო, მაგრამ მაინც კაი რადიოა, ხა რადიოზე ვერ ვიტყვით ასე დამილა. რადიო მაინც. ღიანობაში ცუდი არ არის, მაგრამ უფრო კაი მინდა. არ მინდა, არ მომწონს ის რაც დადეს, ნატა. გასაგებია. კარგი, მადლობა. კარგი, მადლობა, თანაც მადლობა გიორგის, კი ბატონო. ჩვენ გავიდა ბატონო ბეჟანი და მე მგონი საქმე აღარაფერი აღარ აქვს ირაკი და ამოდეს რომ ესაც გადაიდა საერთოდ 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 მართულდესაც შეიძლება და ორშაბათსაც სარედაქციო საბჭო არის ორშაბათს ვიქნებიო ბატონო ბეჟანმა ბათუმშიო ის სამშო ოთხშაბათი ან ხუთშაბათი გამოვიყენო თამაშებს ხო მართლობის სამშაბათს ოთხშაბათი ან ხუთშაბათი გამოვიყენო თამაშებს როცა ოთხშაბათს მეცაბათს ვისთან ოთხშაბათს ესე იგი საინფორმაციო სამსახურის უფროსი მისი მოადგილე პროდიუსერები რომლებიც არიან ხო, რა თქმა უნდა, თამილაც იქნება ამ შეხვედრაზე მოწვეული. იქნება პროდიუსერები ლაშა, მეგია მე მგონი ახლა და ცირა ხო რედაქტორები. ცირა გასულია რეკონსტრუირებაში და რამდენად შეძლებენ ახლა, რა ვიცი, კითხოთ ხე. კითხოთ, ცირა როგორ არის საქმე, გეტყვი ახლა ნათია. მათ აქვს ძალიან ძიმე გრაფიკი, როგორც ვთქვი, საინფორმაციო საწყობები და აქედან გამომდინარე. მათზე ავაწყოთ დრო. იქნებ შეუთანხმდეთ მათ. თუ შეთანხმდებით დროზე, მე გვაცნობთ ჩვენ ამ მიმართთან მოხდეს შეთანხმება, როცა იყვიან რომ შეძლებენ ამ. ანუ შაბათსა ესე ჩამოშვი. ხო. დროს გავარკვევ. დრო გავარკვევ, მე გვაცნობთ ჩვენ რომ მე ამ. გადაწყვეტილებაში თუ უნდა ჩავწეროთ. მაშინ დაურეკოთ ახავედო მე ჩაწეროთ. გადაწყვეტილებაში ჩავწეროთ სწორედ ეს. რომ შეუთანხდეს
იურისტი და მდივანი შეუთანხმდეს საქართველოს სამსახურის წარმომადგენლებს მათთვის ყველაზე უფრო უპრიანი დრო როცა იქნება ჩვენ მოვერგვეთ ჩვენ შეგვიძლია მოვერგოთ მათ გრაფიკს ისინი ძალიან დაძაბული რეჟიმისანი არიან და უძველესი ასე ხო ეს რაზე და არ უცხო ასე შევიტანა ტოპში რა რიცხვიო 21 21 ოქშაბათ ხო ოქშაბათ სამ ოქშაბათს ოქშაბათი ნორმალურია 21 22 აი დავასრულოთ ხოლმე ჩვენ მოგვრებო ხო ჩვენ მოძი დავასრულოთ ხოლმე და მომეთავზე ეს დირექტორის არჩევის წესი განცხადება გამოქვეყნებულია უკვე ხო რამდენიც უცი და და ქაბატონ ნატასთან მაქვს ეს ვთქვათ ხოლმე ყურადღება მიაქციოს გრაფიკულად გამართული სახე განცხადება განცხადება კონკურსის შესახებ კი ბატონო მაგე ხო ხშირად ტრიალოს ტრიალოს ტელევიზიის ეთერში ასევე რადიოს ეთერშიცა და გასაზრული ინტენსივობით ეს ყველაფერი ჩანდეს. კი ბატონო. დირექტორის არჩევნები კი ბატონო. ამარტულობით იმუშავოთ უახლეს მომავალში ეს ვიზუალურად გამართული სახით უნდა და ჩანდეს. კი ბატონო. ბატონო დაჟე ხო დოქტორი საქმე ჩვენ ვიყურებთ იმაზე რომ მომავალ 4 შაბათს ან 5 შაბათს გამოდიდებული ან შემდგომში შაბათს იქნება ბატონში. შაბათს ან 5 შაბათს. თუ გინდა ხუთშაბათი თქვა ვე გიო 22 ფებრუარში 22 სექტემბერს ხუთშაბათს მაშინ ოღონდ დამოკიდებულია დროს შევითანხმებ ისინი თქვიან რა დროს ეცემა ყველა რო შეიძლებაოს და ყველას ამ შეხვედრის შესაძლებლო აი ამ საინფორმაციო სამსახურთან შეხვედრას ვაპარაკო ჩვენ 22-ში 22-ში აქვს ამ იმას ხო მაგრამ მაინც რა მე უბრალოდ დავაფიქსირო რა ხანდაა ეკითხეთ ხო მე გაოცებული ვარ აი დირექტორის პირდაპირ. იქეთ რომ ის კი ადამიანმა თქვას რომ ოდირა ეს ძალიან ცუდია თუ კარგი ამას ნახავ გავეკვირი მოვიკითხეთ რა. ნუ ისე გამომიდა რომ არც არაფერი ყველაფერი ვიცი. აი მისი პოზიცია იყო დავენახო და გვაძლევს ამის შეფასება. დავურა არ გვაძლევს მეტი ჩვენ როგორც არა ვიკრო მასე გვაქვს ჩვენ ლეგალური ბატონო ლეგალური შესაძლებლობები კიდე უფრო დეტალურად გავერკვეთ ვითარებაში. კარგი. ხო, და შეხვედრა ესე იგი თანახმახარ შეხვდებით და დავასრულოთ დღევანდელი სხვა